მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. ეს ულამაზესი ტარო. დღის პროგნოზი, როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის. Პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად. Სიტუაციები. Ra situațiebi moaqs dghevandel dghes, aba vnakhot. Ra ambavi moqveba dghevandel dghes. Shevkhedot aba. Ra ikneba es, ra akhali ambavi ikneba, ra tsarmateba ikneba, ristvis unda iqot mzat. Darchit videos bolomde miqoret misminet, mine, cheliba tken iqot is adamian, vizedas rezonirdeba es informatsia. Gamoizeret taros arxe, visats ar gamoizeriat, rom iqot srulupleliani tsevrebi, taros arxse da kondet sdoma. Ai am საჯარო გაშლებზე. Kargit, ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ ტრადიციულად ტაროს თუ აუდიტორია როგორი განწყობით მიყურებს, როგორი განწყობით არის, ხო? Სევდა, პოზიტივი თუ რაშია საქმე? Აბა ვნახოთ ერთი ზოგადად, როგორ ხედავს აუდიტორიას, აბა ვნახოთ. Ზოგადად როგორ ხედავს აუდიტორიას. Ასეთ პასუხს ველოდი კიდევაც. Უსიყვარულობა, სიყვარულის ნაკლებობა, ზოგადად ადამიანებს აქვთ სიყვარულის ნაკლებობა, უკმაყოფილება სიყვარულში. Კარგით, ნახოთ აბა შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ დღის პროგნოზი? Ვისაუბრებთ პირად ურთიერთობაზე, კარიერაზე, სამსახურზე, ჯანმრთელობაზე? Აბა ნახოთ შევხედოთ. Ნახოთ აბა. Დღევანდელი დღე. Როგორ ხედავს ტარო? Შვენივრად. Ოთხიანის კვერთხები ჩანს. Თქვენ ჩანხართ რაღაც გაძლიერებული და რაღაცა ჩანაფიქრთან მიმართებაში, აი 100 არა, მაგრამ 90% იმედი გაქვთ, რომ დღევანდელი დღე იქნება ისეთი, როგორიც თქვენ გულს გაიხარდება. Ნახოთ, კარგით, ეს იყოს აქ. Პირადი ურთიერთობა. Pirati ურთიერთობა. Რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია. Აქ არის ესეთი კითხვის ნიშნები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ნახეთ. Კითხვის ნიშნები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რას ფიქრობს, რას აპირებს და ასე შემდეგ. ხანდახან იმასაც კი ფიქრობთ, რომ საერთოდ ხომ არ წავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ნახოთ ერთი. Რამდენად არის სულ წასული ან აუზა ან რავე, როგორ ხედავს? Ფორტუნა ამოვიდა, არ არის წასული. Არ არის გასული ეს ადამიანი. Ეს არის დროებითი დაპაუზება და ფიქრის რეჟიმშია. Რა ფიქრებს? Მიეცით დრო და იფიქროს, იქნებ რამე მოიფიქროს. Მოდით ნახოთ აბა. Ფიქრობს, ფიქრობს, ფიქრობს. Რაღაცა არ აკმაყოფილებს ამ ურთიერთობაში, რაღაცა არ მოსწონს. Თქვენზე უკეთესად ეს ვისეცოდინება. Გამოასწორეთ ის, რაც არ მოსწონს ამ ადამიანს, თუ თქვენ რა თქმა უნდა გიღირთ ეს ადამიანი. Რა უნდა, რა სითხოს ამ ადამიანს, რა უნდა თქვენგან? Აბა რა უნდა? Დაიწყო ყველაფერი ძალიან კარგად, მოწონებით, სიმპატიებით. Ეს მოწონებაზე მეტიც იყო. კი ბატონო. Ხორციელი, სურვილი. Irradi urtiertoba, amovida athianis kvertxebi. Es urtiertoba modit ase vtkvat. Es urtiertoba dapuznebulia upro fizikur siakhloveze. Da naklebat mentaluri grznobebi. Kho khvtebit? Nakhot aba. Itsit ra ari, ai garantias ver gazlet, rom es urtiertoba ditkhans gastans, imitom rom გეუნებით, ეს არის ფიზიკურ ტოლვაზე აგებული ურთიერთობა და სხვათაშორის არც ერთი არ ინდომებ და განსაკუთრებით თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომ ეს ურთიერთობა გადავიდეს სულიერ და აი ესეთ მენტალურ სიყვარულში, იცით? არ ფიქრობს მაგას. Არ აქვს ამის მოთხოვნილება, რომ უფრო გაღრმავდეს ეს ურთიერთობა. Თუმცა თქვენ გაქვთ ესეთი გრძნობა მის მიმართ. Ვნახოთ აბა ამ ადამიანს როგორი ენერგეტიკა დაყვება, აბა შევხედოთ როგორი ენერგია დაყვება.
ვიცით როგორი სიტუაცია, აი, რაღაცნაირად ტელეპათიური და რაღაც მისტიური ადამიანია, ფიქრიანი ადამიანია. Მისი ფიქრები გწდებათ თქვენ და აი გაფორიაქებთ, იცით. Არის შორს, მაგრამ თქვენ ვერ ისვენებთ, იმიტომ რომ ის ფიქრობს თქვენზე, თქვენ ფიქრობთ მასზე. Მოდით ნახოთ ეს ურთიერთობა პაუზა თუ რა არის. Pauza, pauza ეს ურთიერთობა. Ეს ადამიანი მოტრიალდება ისევ და მისი ნაბიჯები ჩანს საჩუქართან ერთად. Მოდით ნახოთ რამდენად არის პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა გადაიზარდოს სულიერ სიყვარულში, მენტალურ სიყვარულში. Აბა ნახოთ. Სურვილი უნდა კონდეს ამ ადამიანს პირველ რიგში, ხო? Აი ნახეთ ჩანს გრძნობებით ადამიანი, გრძნობებში რომანტიკული, ძალიან ემოციური. Პირდაპირ გიჟდება ისე უყვარს ესეთი ურთიერთობები და თქვენი მდგომარეობა სევდიანი და დეპრესიული. Შეყვარებული ქალბატონის სურათია აქ. Თქვენ შეყვარებული ხართ აი ასეთ რომანტიკულ მამაკაცზე, რომელიც გამოუსწორებელი დონ ჟუანია, მინდა გითხრათ. Ამ ადამიანს უნდა უკან დაბრუნება, ისევ ურთიერთობის გაგრძელება. Კი ბატონო, თქვენ ხართ იმპერატრიცა, ნახეთ როგორ გამოჩნდით, იმპერატრიცა. Ასეთ ქალს ადვილად ვერ დაეხსნება მამაკაცი. Კარგით, ძალიან გაგვიგრძელდა ახლა დღევანდელ დღეზე საუბარი და პირად ურთიერთობაზე საუბარი. გადავიდეთ შემდეგ კარიერაზე. Ანუ დღევანდელი დღის გადასახედიდან ესე ჩანს თქვენ პირად ურთიერთობა. Ეხლა მოკლედ შევხედოთ კარიერას, ჯანმრთელობას, ჩანაფიქრსა. Ასე შემდეგ დავასრულოთ საუბარი. Კარიერა როგორ ჩანს დღევანდელ დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ჩანს თქვენი ბიზნეს საქმიანობა. Самомавлот. Დღევანდელი დღე, კი ბატონო, აქ ჩანს ძალიან ისეთი კარგი სიტუაცია, გვერდით გიდგათ ვიღაც, ხემძღვანილია თუ ვიღაც პიროვნება, ვინც გეხმარებათ. Თუმცა დიდი წინსვლა არ ჩანს აქ ფინანსურად და კარიერულად, მაგრამ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ხელში იჭერთ უფრო მეტ ფინანსებს. Შეიძლება ხელფასის მომატებაც იყოს, დაწინაურება. Ამის პარალელურად ვითარდება კიდევ თქვენი აი ეს პირადი ურთიერთობაც. Ძალიან საინტერესოა პირადი ურთიერთობა თქვენ კარიერულ ზრდასთან ერთად. ვითარდება პირადი ურთიერთობაც. ჩვენიერია გადასაღები. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი ჯანმრთელობა დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ჩანს. დღევანდელი დღე და ცოტა მომავალიც, ხო? თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ, გადასაღებია. თქვენი ჯანმრთელობა ამას შეხედეთ. Გორი ჯამთელი, ენერგია, მხნეობა, ხო? Რწმენა, იმედი და თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს და არა მარტო დღევანდელ დღეს, ნახოთ აბა, შეიძლება ეს განხორციელდეს მომავალში. Და უბრალოდ იდეის სახით გაჩნდეს დღევანდელ დღეს. Აბა, ნახოთ როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს, ამ იდეას. Აბა, ნახოთ. ნახეთ. როგორი ღვთისმსახურება გაქვთ, როგორი ღვთისშეწევნა გაქვთ. დაიმახსოვრეთ დღევანდელ დღეს რა იდეაც მოგივათ თავში, ან დღევანდელ დღეს რასაც დაიწყებთ, ყველაფერი იქნება წარმატებული და წარმატებული, აი შედეგს მიიღებთ, წარმატებულ შედეგს მიიღებთ და თქვენ იქნებით კმაყოფილი, იმიტომ რომ ღვთისშეწევნა ძალიან დიდი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. Მოდით კიდევ დავუმატოთ ცოტა ინფორმაცია, იმიტომ რომ ნახა ცოტა მოკლე გამოვიდა ჩვენი საუბარი, ხო? Ესე იგი, შემდეგი რა მოვიღოთ? Разве დავსვათ შეკითხვა. Თქვენი ბედნიერება დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს სამომავლო ბედნიერებას? Სამომავლო ბედნიერებას როგორ ხედავს? დღევანდელი დღის გადასახედიდან ტარო როგორ ხედავს სამომავლოდ? ჩანს პიროვნება, კვერთხების მეფე. სურვილი დგას ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ამოვიდა კიდევაც წარმატებული პიროვნება. მაგარია, ამას შეხედეთ და დაოჯახება. დაოჯახება ამ პიროვნებაზე ამოვიდა, სამომავლოდ ნახეთ. აი. საბოლოოდ ამოვიდა ესეთი ინფორმაცია, ამ პიროვნებაზე დაოჯახება მოგივიდათ. ეს არის სამომავლო ინფორმაცია, მარტო დღევანდელის არა.
Anu trevandeli dres gadasakhedidan khedavs ai aset momovals kventvis. Didi madloba rom miqoret, didi madloba rom isminet da rom iqavit ai momshemsre, ase votkvat ai am dzvirpas informatsiisa. Es tkvenia, tkveni informatsia, tkveni programa, shegizlia daskrinot da sheinakhot. Ღმერთმა ინებოს, რომ ასრულებული იყოს თქვენთან მიმართებაში. Ყველას უნდა ბედნიერება, ყველას უნდა დაოჯახება, ხო? Წარმატებულად, მშვიდობიანად, სიყვარულით. Ხო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი მშვენიერი ინფორმაცია მოდის. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი კარგი ინფორმაციები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Როდის როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, წახვიდეთ თუ არა სხვა ქვეყანაში სამუშაოდ, რას მოგიტანთ ეს სამუშაო თქვენ, რას მოგიტანთ სხვა ქვეყანაში გამგზავრება, რამდენად მართებულია თქვენი გამგზავრება, შემდეგ პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა, დაწინაურების პერსპექტივა, ხელფასის მომატების და ასე და ასე შემდეგ. Რამდენი ადამიანიც არის, იმდენი პრობლემა, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეკითხვა ხალხო და ამ ყველაფერზე პასუხს უსვამს ტარო. Აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვინც მოისურვოთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. უშუალოდ თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვას ტაროსთან. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Მშვიდობიან და წარმატებული დღე ქონოდეთ და არა მარტო დღევანდელი დღე, არამედ მომავალიც მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.